ცელი აღარ შევსრულე, იმიტომ რომ ღმერთმა არ შემიყვანო სიკვდილი და მანახოსი უბედურებად არ არის. რა შეიძლებოდა 90-იან წლებში არ დაშილენიყო ეს ამხელა წარმოებები. პარალელურად ვისაც ბიზნესის კეთება ენდომებოდა, ეკეთებინა ბიზნესი. ყველაფერი მისასთან გავასწორა. არ შეიძლება. შეიძლებოდა რაღაცა სახით შემოშენარჩუნებინათ რაღაცა ნაწილი მაინც და აგურაგურ და ბლოკ-ბლოკ არ დაშლილიყო ბამბეული რა. ჩართად გაიყიდა ის დასგადანადგარები შენობები დაიშალა იმ არმატურის გულისთვის რომელიც კეთილებში იყო და კომბინატი რომ გაიყიდა ჩვენ ჰაერში აღმოჩით რამდენიმე ბაღი და ძალიან დიდი გაჭირება ვნახეთ. ჩვენი ქვეყნის დიდ საწარმოთა რიგში დგას გორის ბამბეულის კომბინატი. შენელობა დაიწყო კომბინატის 1953 წელს. პირველი რიგი სართავი და საქსოვი ფაბრიკები გაიშვა 50 წელს 1950 წელს და 51 წელს გამოყვანი ფაბრიკა და უკვე სრულად ძლეოდა წარმოება თლიან ზაპროდუქციას. დიდი წარმოება იყო 5000 ხაზე მეტი მუშაობდა 5500. ზემოდან იყო ფიზიკურად 30 ჰექტარზე 16 ჰექტარი სახურავის ქვეშ იყო. ერთი იმდენი კომუნიკაცია იყო ხო? საფეიქრო დარგის გამოცდილება არ ქონდა ჩვენ მოსახლეობას. ამიტომ მოვლენებულები იყვნენ 2-3 წლით სპეციალისტები სხვადასხვა ქალაქებიდან, ძირითადად რუსები და უკრაინელი. მას იმოთხოვნა იყო დიდი ჩვენ პროდუქციაზე და 60 წელს და 61 წელს კიდევ აშენდა დამატებითი სართავი და საქსოვი წარმოება. ამასთანავე ერთად ხალხი რომ დასაქმებულიყო ამ სპეციალობის მიხედვით, ჩვენი სპეციალობის მიხედვით შეიქმნა ფილიალები. როგორც სამკერვალო, ესე სართავი და საქსოვი ფილიალები. ეს ფილიალები იყო გორის რაიონში, ატენში, იმერეთში, ბორითში, ახალციხეში იყო კიდევ, ვანში იყო სამკერვალო წარმოება, ისე რომ გაფართოვდა და 7000 კაცამდე მიაღწია მოსამსახურეთ და რაოდენობამდე. ჟუჟუნა ხარაზიშვილი თეორიული ცოდნის შეთვისებასთან ერთად ქსოვის საქმესაც წარმატებით ეუფლება. იგი უკვე 12 დასგაზე მუშაობს. Ну, ეს гиганти 51 წელში იწებოდა ვებერთელა საწარმოს მშენებლობა. Да, მე კი არა, კომბინატის წინ ვცხოვრობდი და პირდაპირ ბამბეულის წინ აბსოლუტურად საქართველოს ყველა კუთხიდან მოაწყდა მოსახლეობა დასაქმების მიზნით. იმ პერიოდში სადღაც 5000 ადამიანი მუშაობდა ჩემ მაშინ 72 წელში სამცულაში. მე ძალიან მალე ერთ წელიწადში უკვე ორცულაში გადავიდა, დილიდან ძალიან ადრე იწყებოდა მუშაობა ღამის 11-ის ნახევრამდე. ჩვენ ტაშკენტიდან ვიღებდით, ხო, ბამბას და აზერბაიჯანიდან. თვითონ მაგათ წარმოება არ აქონდა თლიანი ციკლი რომ დაესრულებინა. მიზანი იყო რომ ერთმანეთზე დამოკიდებული ყოფილიყვნენ რესპუბლიკები, რომ ესე იგი იქ ყველგან დასაქმებულიყო. 1965 წელს 15 წლის ასაკში შევედი კომბინატში სამუშაოდ, ბამბეულის კომბინატში სამუშაოდ. პარალელურად მუშა ახალგაზრდობის სკოლა იყო კომბინატთან არსებული, რომელიც საშუალო განათლებით უშვებდა ახალგაზრდებს. იყო ორცვლიანი ეს სკოლა. სამსახურში თუ იყავი პირველ ცვლაში დაკავებული, მეორე ცვლაში მიდიოდი სკოლაში. ერთ და იგივე მასწავლებლები, ერთ და იგივე საგნები ანალოგიურად მიდიოდა რაც პირველ ცვლაში, ის მეორე ცვლაში.
სკოლა იყო ტექნიკურად უმაღლეს დონეზე აღჭურვილი. ამასთან ერთად იყო ტექნიკუმი, საფეიქრო ტექნიკუმი. მიბმული იყო სკოლის შემდეგ შეგეძლო გაგეგრძელებინა სწავლა საფეიქრო ტექნიკუმში. თუ ამ სპეციალობით აპირებდი, რა თქმა უნდა, ბამბეულის კომბინატში დარჩენას. იმხელა ხელშეწყობა იყო. 1972 წლის თებერვალი, როცა პირველად მივედი კომბინატში, დავიწყე მუშაობა ზეთავად. ეს იყო ესეთი ყველაზე დაბალი საფეხური, საიდანაც ყველა იწყებდა მუშაობას ბამბეულის კომბინატში. სტუდენტი ვიყავი, როდესაც მუშაობა დაიწყე, სამსახური მჭირდებოდა და დაიწყე მუშაობა, მაშინ ასე ერქვა ბამბეულის კომბინატის ნომერ 1 საბავშვო ბაგა. არაჩეულებრივი კვება იყო, მომარაგება ძალიან კარგი. ამიტომ ცდილობდნენ რომ ქალაქიდანაც ბავშვები ჩვენთან მოეყვანათ და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო. მოთხოვნადი ბაღები იყო, ზოგადად კომბინატის ბაღები. მომიწია 1975 წელს, აი 3 წლის შემდეგ მთელი ბამბეულის კომბინატის კონკაშირის კომიტეტის დინა დამირჩიეს. 1500 კონკაშირელი იყო ბამბეულის კომბინატში. სუმთლიანად 5000-მდე კაცი მუშაობდა და ქონდა კულტურის სახლი. მაშინ იმ პერიოდში ჯერ კიდე ძველი კულტურის სახლი იყო, მაგრამ ახლა კომბინაცი დიდი სასახლე რომ არის, ეს ბამბეულის კომბინაცი ეკუთვნოდა. მუშაობდა იქ წრეები, ხალხური სიმღერის, ხალხური ცეკვის, ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი იყო. ახალგაზრდობა შეეძლო დაკავებულიყო. ქონდა წინვალე სპორტული კლუბი, დილა, სპორტული წრეები. აი მახსოვს ბამბეულის კომბინატის ჩემპიონატს ვატარებდით ფეხბურთში, რომელშიც 8 გუნდი იღებდა მონაწილეობას. სტადიონი, ცენტრალური სტადიონი ბამბეულის კომბინატს ეკუთვნოდა და 5 ფაბრიკა იყო ბამბეულის კომბინატში. 2 სართავი, 2 საქსოვი, ერთი გამყვანი ფაბრიკა, სადაც ქსოვილი ბოლოს ახეს იღებდა. რომ გითხრათ, რომ ახლა ზღაპრულად დიდი ხელფასი იყო და ყველაფერში უნდა ყოფნოდა? არა. მაგრამ ფიქრობ, რომ გაჭირებული ფენა არისო, თუ ვინმე სუჭირდა, ალბათ მათი ბრალი იყო. იყო საგზურები, იყო დასვენების პირობები, იყო დასასვენებელი სახლების, მკურნალობის საშუალება, მოგზაურობის საშუალება. ბინათ მშენებლობა მიდიოდა ფაქტიურად 51 წელში ბამბეული რომ აშენდა, აი იმის შემდეგ დაიწყო ამ დასახლების აშენება და თუ გაივლით ეს მრავალსართულიანი კორპუსები რაც არის სულ ბამბეულის კომბინატის მიერ არის აშენებული. მუშამოსამსახურებს აკმაყოფილებდნენ ბინებით, სადაც მოჩითვა მიდიოდა და ქიმიკატებთან ჰქონდათ საქმე. იმათ ეძლეოდათ უფასო საგზურები. იყო მოწესრიგებული. ბამბეულს ჰქონდა თავისი 4 საბავშვო ბაღი, სტადიონი, კულტურის და ტექნიკის სასახლე. მუშათა ჩართულობა იყო ოლიმპიადებში, სპარტაკიადებში, იყო საბინაო განყოფილება, სადაც კომუნალურ ბინებს დიდ ყურადღებას აქცევდნენ, ხდებოდა გაზით მომარაგების დროს გაზების უფასოდ დარიგება, ბალონების ამოცვლა. იყო მთელი აწყობილი სისტემა იყო კი. დღის საათებში შეეძლო სახლის მაგივრად სანატორიუმში მისულიყო მუშა, გამოკვება მიმდინარეობდა იქ და სამედიცინო მომსახურება, სატელეფონო საკუთკური, კი, ატესი ჰქონდა თავისი. სადღეღამისო ბაღი, სანატორიუმი, ბაღი ბავშვებისთვის. 15 წლის მე რომ მივედი, მცირეწლოვნად ვითვლებოდი და 4 საათს ვმუშაობდი მხოლოდ. 4 საათი იყო. და ეს ხდებოდა პროფკავშირებთან შეთანხმებით. Ну, ამ საწარმოში მე დავრჩი 10 წელიწადი. და ყველაზე მსუბუქი სამუშაო ეს იყო შეპოხვა. დაზგების ან ბრუნავი ლილვების შეპოხვა ხდებოდა საჩეც საამქროში. უკვე კვალიფიკაცია ცოტა რომ მივიღე, ჯერ მანქანადანადგარების შემკეთებლად ვიყავი, მე მანქანადანადგარების ოსტატად. მაშინ სიცოცხლეს ჩქეფდა. იმხელა ხელშეწყობა იყო მეორე ცვლაში რომ გამოდიოდა მუშათა კატეგორია, ავტობუსები ყველა მიმართულებით სოფლის მიმართულებით ემსახურებოდნენ. ღამის 11:30-ის ნახევარზე მთავრდებოდა მეორე ცვლა. და ავტობუსი, ტროლეიბუსი ყველა ელოდებოდა, რომ ეს ხალხი დაებინავებინა და იყო ნორმალური რიტმი იყო ძალიან. ორი თვე იყო დეკრეტული შეებულება და ორი თვიდან უკვე მოყავდათ ბავშვები. ჩვენ ქონდა ბახს ქონდა თავისი სამრეცხაო ადგილზე ირეცხებოდა ეს თეთრეული, გაუთოებაც ადგილზე ხდებოდა.
ანუ შუბლებს არ მოქონდათ არაფერი, ყველაფერი ადგილზე ხდებოდა. იყო სადღეღამისო ბაკა. Ღამის ჩებოდნენ ბავშვები, მეორე სვლაში ვინც მუშაობდა, ისინი ვერ გაიყვანდნენ და ზოგი მესამე სვლაში მთელი ღამე, მაგრამ იმათ იმედი ჰქონდათ, რომ აი ბავშვები იქნებოდნენ მოვლინები. Იყო შემთხვევები, რომ ორშაბათს რომ მოიყვანენ დილით ბავშვს, შაბათსაც მუშაობდით ჩვენ მაშინ. Шабат сагамомде бавши сул ჩვენთან იყო. Калаки артвлида престижულ დასახლებად კომბინაც. Им პერიოდში, მაგრამ როცა გადმოვედი უკვე და დავიწყე აქ მუშაობა და უკვე ხალხიც გავიცანი, მე მეხვდი რომ ეს იყო ძალიან კარგი დასახლება, ძალიან განათლებული ხალხი ცხოვრობდა და მუშაობდა. დუღდა ცხოვრება, აი იყო ხმაური, იყო ხალისიანი მუშაობა, რომ შეხვიდოდით, იფიქრებდით რომ აქ სიცოცხლე, იტყვია სიცოცხლე დუღდა. განსხვავებით იმისა შემდეგ უკვე 90-იან წლებში რომ შეიცვალა ყველაფერი, მაშინ სულ სხვა სიტუაცია იყო და უკვე რო შევდიოდით შესვლა აღარ გვინდოდა, ისე იყო ყველაფერი უკვე ჩამქრალი და ჩამკვდარი რა. როცა კი უკვე ნულოვანზე გაიყიდა წარმოება. აი მაშინაც კი ახალი დანადგარები გვეწყო და სამონტაჟებლად. ძალიან ბევრი და სამწუხაროდ ჯარტის ფასად ჯარტის სახით და 100 მეტი ვაგონი თურქეთში წავიდა სარეალიზაციო. ჩვენ ძირითადად ხელი შეგვიშალა კუპონი რო შემოვიდა, ხო წარმოიდგინეთ, ერთი ერთზე იყო მაშინ ერთი მანეთი, ერთი კუპონი ზღირებულების და მე უკვე ერთმა რუსულმა მანეთმა 535 კუპონს მიაღწია და ჩვენ კიდე ისევ ჩვეულებრივ ვაძლევდით მუშებს ხელფას. 1991 წელს როდესაც უკვე დაიშალა საბჭოთა კავშირი, პარტიული ორგანიზაცია გაუქმდა, მე მაშინ პარტიის საქალაქო კომიტეტში, გაერთიანებულ კომიტეტში მუშაობდი. ჩემ ძველ კოლექტივში დაბრუნდი სპეციალობით მშენებელი ინჟინერი ვარ, იქ მშენებლობის განყოფილება იყო, იქ მუშაობდი და აი იმ პერიოდში მიდიოდა ეს სააქციო საზოგადოების შექმნა, შექმნა სააქციო საზოგადოება, აქციების ფლობელების დიდმა რაოდენობამ, არც ვიცოდით როგორ გამოგვეყენებინა ეს აქციები, ახალი საქმე იყო ჩვენთვის. ფაქტიურად ეს სააქციო საზოგადოება თავიდანვე კრაჩობილი იყო, მე ასე ვიტყვი ბევრგან, არა მარტო ბამბეულის კომბინაცი მე თელ კალაქშიც და თელ რესპუბლიკაში ასე იყო. ბამბეულის კომბინატი უკვე ფაქტიურად აღარ მუშაობდა ბოლო 4-5 წელს, იმიტომ რომ ძალიან ძვირით გაზიც გაძვირდა, იმ ფასებს ვეღარაოდიოდა, ნედლეულით მომარაგება ის შეფერხებები იყო და უკვე გამოჩნდა რომ ეს დაწესებულება იმ სიმძლავრით რაც იყო ვეღარ იმუშავებდა, გამორიცხული იყო. რომ შემუშავა ალბათ წაგებაზე, დოტაციაზე უნდა ყოფილიყო და ამას ამის თავი მაშინდელ ქვეყანას არ აქონდა. ეს დიდი მატერიალური დოვლათი ქონება რაც იყო წლების განმავლობაში შექმნილი აღმოჩნდა კერძო პიროვნებების ხელში. მე ჯართად გაიყიდა ის დასგადანადგარები, შენობები დაიშალა იმ არმატურის გულისთვის რომელიც კეთილებში იყო და აი ეს ყველაფერი გორიჟურიდან პირველად რომ გადმოვხედე და დავინახე ეს დანგრეულის ცუდად რამის გავხდი ერთი ამარა აი ეს დანგრეული სტალინგრადი გამახსენდა განთავისუფლების შემდეგ როგორი იყო დაბომბილი და დანგრეული. შეიძლებოდა რაღაცა სახით შემოშენარჩუნებინათ რაღაცა ნაწილი მაინც და აგურაგურ და ბლოკ-ბლოკ არ დაშლილიყო ბამბეული. რაღაცა ფორმით შეიძლებოდა მისი შენარჩუნება. მაგალითად საჩეჩი საამქრო შეიძლებოდა მცირე საწარმოები გაკეთებულიყო. ვიღაცა შეესყიდა და გაეკეთებინა ეს მე გაჩეჩილი ბამბა, ვიღაცას ეყიდა და ძაფი დაეგრეხათ. მე დახვეული ძაფი შეიძლებოდა საქსო ფაბრიკას შეესყიდა, კერძო პიროვნებას და მოექსოვა და მე უკვე გამომყანი წარმოება ვიღაცის ყოფილიყო. Ну ამ წარმოებების ამ დაშლამ და ამ გაჩერებამ უკვე გამოიწვია ამ ხალხის გარეთ გამოსვლა უკვე. ღია ბაზრებზე მუშაობა, სოფლებში გადინება. ფაქტიურად უკვე აი მცირე ბიზნესები დაიწყეს აი ხილზე და ესეთი რაღაცა ძალიან. კომბინაციაც რომ გაუჭირდა, ჩვენც გაგვიჭირდა, მე უკვე
ხელფასოთ ვიმუშავეთ 5 წელიწადი კომბინატი რომ გაიყიდა ჩვენ ჰაერში აღმოჩით რამდენიმე ბაღი და ძალიან დიდი გაჭირება ვნახეთ ძალიან ცუდი სიტუაცია იყო რა თქმა უნდა ქალაქში იგრძნობოდა ქუჩაში რომ გაივლოდით რაღაცა სევდიანი იყო კომთელი ქალაქის და რა თქმა უნდა კომბინატიც ბავშთა რაოდენობაც ძალიან შემცირდა იმ პერიოდში იმიტომ რომ შობადობა შემცირდა ძალიან ჩვენი წარმოება რომ გაიყიდა ნულოვანზე ხო წარმოვიდგინეთ ეს 400000 ლარამდე შეგროვდა მთლიანად ვინც იყიდეს ხო შვილი ადამიანმა ამ დროს 1.5 მილიონისა მარტო ცენტრალურ საწყობში გვეწყო პროდუქცია რა უცლებლობა იყო რომ გაყიდულიყო თუ ეს ფული შეჭდებოდა და უშოთ და რომას ის გაგვეყიდა და ის მიგვეცა და ხალხს ისევე მუშაობა მაგრამ ეს გამიზნულად მოხდა ყველაფერი იმიტომ რომ გულახდილად რო გითხოთ ჩვენი კულობიდან გამომდინარე არც მე მგონა თუ ამ ხელა წარმოებას დაშლილდა და გაყიდილიდან თან გაბიგებს ან არც ერთი ფეიქარი კაცი არ დაშლილდა მაგ წარმოებას ეს არა სპეციალისტები ვინც იყვნენ და ვინც მეტო დაშალეს აი საბოლოო ჯამში როცა გაიყიდა 800 კაცი გამუშავდა მეტი აღარ ძირითადად არის ადრე რო ქართველებს არ შეამოვლებდათ ვაჭრობაში მუშაობა ეხლა ძირითადად მომსახურების სფეროში არის დასაქმებული ანეკდოტებს ყვები ვარ ანეკდოტებს ფილმის გადაღება უნდათო და ომის დროის ფილმის გადაღება უნდა მიუთითეს თუ მე მიდითო და ნახეთო და რო შესულა ნუ თქვი არა ბერლინი ესე დაანგრეული არ გინდა გორი ისეთი ქალაქია სოფეთან ახლო დაახლოებული ყველა ვინც მუშაობდა ბამბეულის კომბინატში და სხვა დიდ საწარმოებში თითქმის ყველას ჰქონდა სოფელი და როცა კომბინატი გაჩერდა იძულებული გახდნენ რომ თავის სოფელს დაბრუნებოდნენ და იქ კერძო მეურნეობისთვის მიეხედათ ქალაქშიც აქვთ ბინები სოფელში ცხოვრობენ ბერმა სხვადასხვა ძალიან ბევრი წავიდა საზოგადოებრივი ცით ახალგაზრდობა ვისაც შეიძლება იქ შრომა შეიძლება და 90-იან წლებში არ დაშლილიყო ეს ამხელა წარმოებები პარალელურად ვისაც ბიზნესის კეთება ენდომებოდა ეკეთებინა ბიზნესი როგორც აგერ ჩინური მოდელი რაც არის ახლა ბიზნესსაც აკეთებენ და სახელმწიფო ორგანიზაციებიც არის აქაც შეიძლება ეგრე გაგვეკეთებინა მთლიანად როარ დაგვენგრია ყველაფერი ყველაფერი მისასთან გავასწორებ არ შეიძლება უკანასკნელ წლებში ძალიან ბევრი კეთდება აი ამ პროფესიული განათლების კუთხით. აგერ შენიერი კოლეჯი არის უნივერსიტეტთან არსებული და სხვა კოლეჯებიც და სახელმწიფო ბევრს აკეთებს რომ მოსახლეობამ ის სპეციალობა ჰქონდეს ადამიანს ახალგაზრდას რომ იშრომოს, მაგრამ აი სად იშრომოს ეს უკვე ცალკე საკითხია. მე ასე მგონია მცირე საწარმოები უნდა გაკეთდეს. ცირე საწარმოები რომლებიც ქვეყნისთვის აუცილებელი პროდუქცია შექმნის რაც ჩვენ შემოგვაქვს საზღვარგარეთიდან დაუშვათ და აქაც შეიძლება რომ ვაწარმოოთ აი ასეთი წარმოებები უნდა გაკეთდეს და უნდა ჩაიკეტოს იქიდან შემოსვლა რომ ჩვენი ეკონომიკა ცოტა წინ წავიდეს ეს აუცილებელი პირობა და მრეწველობის გარეშე კიდე ჩვენი ბიუჯეტი არ იქნება ისეთი ძლიერი რომ ჩვენ რყევები არა გქონდეს ამ ეკონომიკაში.